ზუსტად ორი კვირაა ქვეყანაში შიდა საქალაქო ტრანსპორტი არ მუშაობს. შესაბამისად მათ, ვინც საზოგადოებრივ ტრანსპორტზე არიან დამოკიდებულნი, გადაადგილება ფინანსების შესაბამისად ტაქსით ან ფეხით უწევთ. გადაწყვეტილება უწყებათა შორის მან საკოორდინაციო საბჭომ 12 ივლისს მიიღო. მიზეზად გაუარესებული ეპიდვითარება დასახელდა. ჩვენ თემაზე მოქალაქეებს გავესაუბრეთ, მათი უმრავლესობა თვლის, რომ ტრანსპორტის გაჩერებამ ეპიდვითარება ვერ დაასტაბილურა, თუმცა ფინანსურად შეჭირვებულ მოქალაქეებს დამატებითი პრობლემები შეუქმნა. ქალაქის ტრანსპორტი რომ მოხსნეს, აგ ვისთვის რაიონიდან მოდის ტრანსპორტი და ქალაქში ვერ მოძრაობს ტრანსპორტი? ეგ არის აიგი? შეზღუდვა, რატომ უნდა შეზღუდონ? ასე თუ შეზღუდვა, უნდა შეიზღუდოს მთლიანად. არცეთი ტრანსპორტი არ უნდა მუშაობდეს. ეგი სიტუაციის სამართავადო ასე ამბობს ხელისუფლება. მაგენს აწყობთ და ამბობთ მიტო. ეს არის უფრო მეტად, აწყობთ მაგენს, რომ ასე გააკეთოს, თორე ხალხის არავინი არ ზრუნავს. ალბათ სიტუაცია მეითხოვა, მაგრამ სიტუაცია რომ მეითხოვა, ტრანსპორტი უნდა გამოუშვა და ხალხს მეტი რაოდენობა ტრანსპორტი უნდა გამოუშვა. ტაქსი დედა 5 ლარი უნდა ტაქსი, ეგ ცხოვრობს ზევით წყალსადენთან. საფიჭღია ზევით. სადა ამდენი 5 ლარი? რა ვიცი, რა უნდა ვქნა, არ ვიცი, ფეხი მტკივა და ვერ დავდივარ, თორე. რა ვქნა, არ არის ეს 5 ლარი. ვერაფერს ვერ მყიდით, ვერაფერს ვერ მისწავთ, ხალხი არ არის. როგორ უნდა მიმოივიქცეთ ჩვენ? ცოდო არა ვართ. აი, მაგას არ ფიქრობენ თავრობა? ეპიდვითარების სამართავად მიიღეს ეს გადაწყვეტილება. არის თანხმები ამას ან? რაფერებს ახმობით? ტრანსპორტი არ იქნა. ხალხი არ მოვიდა შვილო, როგორ მიქნებით ჩვენ? უქონობას საჭმელი თუ არ გექნა, ლუკმაპურ ჯეხ პენსია რა გვაქვს? ათხოვარი პენსია. ცოდვა, მართლა ცოდვა ხალხი, ვინ ტაქსი დაიარება? ცოდვა ხალხი, ვინც ახმოს მოვა, ვინ ახმოს, არ ვინ არ არის ინტერნეტში. დავქნათ. ძალიან გვიჭირს.